თავდაცვის ყოფილი მინისტრის ბაჩო ახალაიასა და მასთან ერთად ბრალდებულების საქმის არსებითი სასამართლო განხილვა დღეს განახლდა. ბრალდებულების ადვოკატებმა პროცესზე შესავალი სიტყვა წარადგინეს. დაცვის მხარემ დააყენა შუამდგომლობა, რომ პროკურატურამ წინასწარ აცნობოს მას, თუ რომელი ეპიზოდის განხილვა მოხდება 2 აპრილს ჩანიშნულ სასამართლო პროცესზე. პროკურორის განცხადებით, სხვადასხვა ეპიზოდის მიხედვით პროცესზე ის მოწმეები წარსგებიან, რომელთა გამოძახებაც იმ კონკრეტული სხდომისთვის იქნება შესაძლებელი. ბაჩო ახალაიასა და მასთან ერთად ბრალდებული პირების სასამართლო პროცესი თბილისის საქალაქო სასამართლოში 2 აპრილს გაიმართება. ხოვით რომ განემართათ, ვინაიდან მოგეხსენებათ, სამი ეპიზოდი არის, რო არ მოხდეს არევა არც სასამართლოს, არც დაცხარის მიერ, არც საზოგადოებისთვის, თუ კონკრეტული მოწმე რას ამობს და რომელ საქმეზე იკითხება, უთხარით რომ ერთ ეპიზოდთან დაკავშირებით მოიყვანა ჯერ მოწმე, მერე შემდეგ ეპიზოდთან დაკავშირებით და შემდეგ მესამე ეპიზოდთან დაკავშირებით, რადგანაც ბრალდების ხარემ უარი განაცხადა და გითხრა, რომ არ გაამხელდა იმ სტრატეგიას, რასაც თუ ამობდა.